ირანში დაპატიმრებული ახალგაზრდა ქალის გარდაცვალების გამო ანტისამთავრობო აქციები გრძელდება. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანაში ინტერნეტი ხარვეზით მიეწოდებათ, საპროტესტო აქციების შესახებ ინფორმაცია მაინც ვრცელდება. ირანის კომუნიკაციებისა და საინფორმაციო ტექნოლოგიების სამინისტროში აცხადებენ, რომ უსაფრთხოებასთან დაკავშირებული პრობლემების გამო შესაძლოა ინტერნეტთან წვდომის გარკვეული შეზღუდვები დაწესდეს. ფიქრობ, მახსას მკვლელობა ალბათ ბოლო წვეთი იყო, რამაც გამოიწვია ეს საპროტესტო ტალღა. ეს შეიძლება დიდი ცვლილების დასაწყისი იყოს. ახლა მნიშვნელოვანია, თუ რას გააკეთებს ხელისუფლება. ჩვენ ნახეთ, როგორ დაეხმარნენ ისინი სირიის პრეზიდენტს ბაშარ ალ-ასადს. იცით, რომ ისინი მონაწილეობდნენ ათასობით ადამიანის მკვლელობაში. უკმაყოფილების ტალღა, რომელიც 22 წლის მასა ამინის გარდაცვალებას მოყვა, ირანში მასშტაბურ სახეს იძენს. 13 სექტემბერს ეგრეთ წოდებული მორალის პოლიციამ ახალგაზრდა ქალი ისლამური სამოსის ტარების წესების დარღვევის გამო დააკავა. შემდგომ კი მისი გარდაცვალების შესახებ ინფორმაცია გავრცელა. ახალგაზრდა ქალის გარდაცვალების მიზეზად გული შეტევა დასახელდა. თუმცა მასა ამინის ოჯახის წევრები და უფლებადამცველები აცხადებენ, რომ ახალგაზრდა გოგოს ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები არ ჰქონია და იგი პოლიციის არასათანადო მოპყრობის გამო გარდაიცვალა. ანტისამთავრობო საპროტესტო აქციები დემონსტრანტებსა და სამართალ დამცველებს შორის შეტაკებებში გადაიზარდა. გავრცელებული ინფორმაციით დაპირისპირებას ირანში მინიმუმ 7 ადამიანის სიცოცხლე მსხვერპლა. დაშავებულებს შორის არიან უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლებიც. დაკავებულთა რაოდენობა კი 1000-ს აჭარბებს.